საქართველოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურსა და შვედეთის სტატისტიკის აგენტოს შორის თანამშრომლობის პროექტის შემაჯამებელი შეხვედრა მიმდინარეობს. მხარეებმა 2014 წლის მოსახლეობის საყოველთაო აღწერის მზადების და მიმდინარეობის პროცესის შესახების საუბრეს. როგორც საქსაკის აღმასრულებელმა დირექტორმა განაცხადა, მოსახლეობის აღწერა 5-დან 18 ნოემბრის ჩათვლით ჩატარდება. მათი დახმარება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან მათი დახმარებით უმჯობესდება ის ხარისხი და ის პროდუქტები, რომელსაც ჩვენ გამოვცემთ. ასევე მნიშვნელოვანია და დღევანდელ დღეს უნდა გავაცნოთ მოწვეულ საზოგადოებას მოსახლეობის აღწერის მიმდინარეობის შესახებ და სამომავლო გეგმებზე.